6 მაისს საქართველოს სამოციქულო მართლმადიდებელი ეკლესია დიდმოწამე გიორგის ხსენების დღეს ეიმობს. დღესასწაული განსაკუთრებული მასშტაბურობით თერჯოლის რაიონის სოფელ გოგში აღინიშნება. ამ დღეს გოგნისწმინდა გიორგის სახელობის კარგდებელ სალოცავზე მორწმუნები მთელი საქართველოდან ჩამოდიან, რათა წმინდა ადგილი მოილოცნა დიდმოწამე წმინდა შემწეობას თხოვონ. Მორწმუნების უმეტესობას წმინდანის სახელზე შესაწერიც კი მიყავს. აქ ნახავთ ფეხშიშველ მორწმუნე მრევლს, ნახავთ ბატკნებითა და მამლებით მიმავალ ქართველ ერს, რომლებიც გზიდან 60 კილომეტრს ფეხით ადიან. გიორგობას გილოცავთ ამ წმინდა დღესასწაულს, წმინდა გიორგის მადლი შეგეწიოთ და ამ დღესასწაულზე ამ ადგილზე პირველად ამოვედი. ეს არის ედემის ბაღი, წალკოტი. ქალაქიდან, ქუთაისიდან ამოვედით ფეხით, აი მიდან, ტბიდან მოვდივართ ფეხით. აი არ დაუღრილვა გზაში, რამდენი კილომეტრი გამოვიარე, არ ვიცი. ხალხო, ამაზე უკეთეს ადგილზე დავიცვათ ჩვენი სალოცავები, ვერსად ვერ წავალთ და მოვინანიოთ, ვიწამოთ ღმერთი და შეგვეწევა ხალხი. ქართულ ხალხს თვითონ პირადად თვლიან ჩვენ ახალგაზრდებს, რადგან სულაცად წმინდა გიორგის ლამაზ დღესასწაულს. საქართველოს ყოფილიყოს ლამაზად, ადრელი გიორგი წმინდა ძალიან დიდი მფარველი იყო, ძალიან დიდი ანგელოზი იყო და უზარმაზარი მადლი აქვს ამ მიწას, სადაც უზარმაზარი ტაძარი შენდება, ჩამოტანება. ეს არის საქართველოს ხვანდელი დღე. შირათადი ხარ? თვითონ ტაძრის შენდება საქართველოს მონაწილეობას ბოლოდ. გიორგობის დღესასწაული გოგში 2000 წელი აღინიშნება. მოსახლეობა უწყვეტი ნაკადით მიემართება გიორგობის წინაღამეს და მათი უმეტესობა ცდილობს, რომ ღამის 12 საათზე იზიმონ გიორგობის ბრწყინვალე დღესასწაული. როგორც გოგნის კარგდებელი მამათა მონასტრის წინამძღვარი მამა იოანე ბრძანებს, ეს ადგილი არის უდიდესი მადლის მატარებელი. მით უმეტეს, რომ აქ ძველად მოღვაწნიათ დიდ მამებს, ყოფილა მწირი ბერების მონასტერი, სადაც ინახებოდა სხვადასხვა სიწმინდები, მათ შორის წმინდა გიორგის თავის ქალის ნაწილი. გილოცავთ ბრწყინვალე დღესასწაულს, პირველ რიგში აღდგომა უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს, რომელმაც მთელი კაცობრიობას დაუბრუნა ეს დიდი შინაარსი და განკაცდა მაცხოვარი იესო ქრისტე ჩვენის და ჩვენისა ცხოვრებისათვის. ამ დიდი იმედით, ამ ქრისტეს გზით განათლებულმა ქრისტიანმა წმინდა გიორგიმ საჯაროდ აღიარა მართლმადიდებლობა, მწარველები თავის ასე ვთქვა სრულ ქმედებაში და სრულ ქადაგებაში ამხელა და საჯაროდ ეწამა. და როგორც უფალი ბრძანებს, რომელმაც მე მაღიარო წინაშე კაცთა, მეც ვაღიარო იგი წინაშე მამის წინაშე, რომელმაც უარყოს მე წინაშე კაცთა, მეც უარყო იგი წინაშე კაცთაო და მან უარყო და საჯაროდ გამოხატა თავისი სარწმუნოება ქრისტეს სადმე და თანაც ეწამა. ჩვენ ვიცით, ესე იგი დღევანდელი გიორგობა, ეს გიორგობა არის 23-ში არის წამების დღე არის და დღევანდელი გიორგობას მთელი საქართველო ამობრძანდება გოგნის კარუგდებელზე. ეს მრავალმა სასულიერმა აღნიშნა მადლიან მის მადლმოსილებაზე, უშვილოების დიდი შემწე არის და ხალხი, რომელიც სათხოვარზე მოდიან, არანაკლები მრევლი არის, შემდეგ სამადლობელი, რომელიც გიორგობას არის 23-ში. განსაკუთრებით დღევანდელ დღეს დიდი მადლი აქვს და დიდი სიყვარული და მოწიწებით არიან და მრავალი უშილონი მინახია გახარებული. სასულიერო პირებს, რომელსაც შვილები არ ყავდათ, მოულოციათ, შვილები ეყოლათ, ბერად უაპირებდნენ წასვლას ისეთი ხალხი და დიდებობას გამრავლებული არიან და ღმერთმა გაამრავლოს საქართველოს ყოველი მკვიდრი. ყველა სულოცავთ გიორგობას, რა ვიცი, სტრაფშემწი არის და ბევრი ამი აგვისრულა და ყოველ წელიწადს დავდივართ. სამადლობლად. თქვენს გილოცავთ და თერ საქართველოს ლოცავთ გიორგობას და კარგად იყავით, რა ვარ დაესწრეთ ქრისტე აღდგა. გილოცავთ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს და მას თანერთად დღევანდელ დღეს წმინდა გიორგის გიორგობას, რა ვარ დაესწარით ჩამთელად ბედნიერად, ნამდვილად უდიდესი სალოცავია და უდიდესი შემწეობა აქვს ამ სალოცავს და წმინდა გიორგის საერთოდ. მე თბილისიდან ჩამოვედი ამის გულისათვის და ძალიან მადლიერი ვარ და ძალიან დიდი მადლიც მივიღე დღევანდელი დღის და ყველას გისურვებთ კიდევ ერთხელ მრავალს დაესწარით, წმინდა გიორგი გფარავდეთ. უზარმაზარი მადლის მატარებელ გოგნის წმინდა გიორგის სახელობის კარგდებელ სალოცავს ასევე აქვს ისტორიული ლეგენდა, თუ რატომ უწოდებენ მას კარგდებელს.
ყველას მოგილოცოთ აღდგომის და გიორგობის დღესასწაულს. რაც შეეხება წმინდა გიორგს, როდესაც წმინდა გიორგის ეკლესია აშენეს, კარები როდესაც ჩამოკიდეს, ყოველ კარების ჩამოკიდებაზე ვარდებოდა კარები და ადამიანებს დაინტერესა თუ რატო ხდებოდა ეს ყველაფერი და გადაწყვიტეს რომ დაეყენებინათ დარეჯები. როდესაც დარეჯები დააყენეს შუაღამისას, როდესაც უკვე თენდებოდა, ჩამოვარდა კარები და დაინახეს თუ ეს თვითონ მოხდა და ამის შემდეგ დაიწყო იმაზე საუბარი, კარები აღარ ჩამოეკიდებინათ. ამის შემდეგ აღარ ჩამოკიდებულა კარები და დაერქვა წმინდა გიორგის კარუბდებელი. სოფელში არსებული წმინდა გიორგის სახელობის სალოცავი ძალიან პატარაა, ამიტომ პატრიარქის ლოცვა კურთხევით იქვე სალოცავთან ახლოს ახალი ტაძრის მშენებლობა დაიწყო, რომელიც ჯერ არ დასრულებულა, მაგრამ უახლოეს დროში დასრულდება და საქართველოს ეკლესია მონასტრების რიცხვს კიდევ ერთი შეემატება. 2010 წელს დაიწყო მშენებლობა და დაახლოებით აშენება მონდაფლობდეს მომავალ წელს მშენებლობა. შემდეგ გაგრძელდება, რა თქმა უნდა, გალესვა და მოხატვა ორი შემდეგ. მინდა მოულოდნელად მთლიანად მთელ თერჯურის რაიონს, მთელ საქართველოს და ყველა შვენთანაც. გიორგობის დღესასწაულზე სადღესასწაულო წირვალოცვა საქართველოს ყველა ტაძარსა თუ ეკლესიაში აღევლინა და რა თქმა უნდა ტყიბულშიც. ტყიბულის წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიაში წირვალოცვა ეკლესიის წინამძღვარმა მამა იოანემ აღავლინა.